დღეების განმავლობაში გორისთვის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი აქტუალური თემა იყო ის, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი იმყოფება გორის სამხედრო ჰოსპიტალში, გადის მკურნალობას. ის თემასთან დაკავშირებით როგორია ოპოზიციური პარტიების მოსაზრებები? ჩვენ შეგვიძლია ეთერ ჯალაღანიასგან მოვისმინოთ. ევროპული საქართველოს წევრი გვიერდება ღია ეთერში. მოგესალმებით, ქალ ბატონო, ეთერ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. და პირველ რიგში აი თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვისმენდით ხელისუფლების პოზიციას, რომ მიხეილ სააკაშვილი არ საჭიროებდა განსაკუთრებულ მკურნალობას და მას ის პირობები, რომელიც მისი მკურნალობისათვის იყო საჭირო, ნომერ 18 საპროვილეშიც ჰქონდა შექმნილი. თუმცა საბოლოო ჯამში ის მაინც გადმოიყვანეს გორის სამხედრო ჰოსპიტალში. რა მოხდა? როგორ შეაფასებთ ამ პროცესებს? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. უბრალოდ სამარცხვინო საქციელი იყო ის, რომ ბატონი მესამე პრეზიდენტი ასეთ სიტუაციაში ჩააგდეს, როგორი დამსახურებაც არ უნდა ქონოდა თუ ქონდა მას. უბრალოდ ეს არის სახელმწიფოებრივი ღირსება, რომ შენ მოქალაქეს ასეთ რაღაცას უკეთებ და უბრალოდ მთელ ქვეყანას აჩვენებ, რომ სახელმწიფო აღარ გვაქვს. და მე ბევრ გადაცემაში მითქვია და ვიმეორებ, რომ ჩვენ სახელმწიფო არ გვაქვს, არ ვცხოვრობთ სახელმწიფოში, ჩვენ მხოლოდ ვცხოვრობთ ერთი ადამიანის მკაცრავად ხუშტურებზე, ასე ვიტყვი, და იმ ადამიანს, რაც მოუნდება, ის კეთდება მთლიანად მთელ სახელმწიფოში. მესამე პრეზიდენტი, რა თქმა უნდა, უნდა გადმოეყვანათ, იმიტომ რომ მის სიცოცხლე საფრთხე შეექმნა და ეს მან მიიღო უკვე არა მარტო მესამე პრეზიდენტის სიცოცხლეზე იყო აქ საუბარი, აქ იყო ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლეზე საუბარი, იმიტომ რომ ჯაჭვური რეაქცია მიიღო ამან და ვიცით, რომ ძალიან ბევრ ქალაქებში ყველა საკრებულოს წევრი იყო, დეპუტატებმა დაიწყეს შიმშილი და უკვე აღარ იყო იმაზე საუბარი, რომ მარტო მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე იყო და სიცოცხლეზე იყო დამოკიდებული. ეს ბევრ ადამიანს ეხებოდა უკვე და სახელმწიფო აღარ უნდა გაჯიუტებულიყო და რა თქმა უნდა უნდა გადმოეყვანათ ისეთ სავანტყოფოში, სადაც მას უმკურნალებდნენ. და რა ვიცი, ალბათ ერთი გონივრული ნაბიჯი გადადგეს ის და რაღაცა ნაპერწკალი მაინც გაჩნდა იმისი, რომ მათ დააინტერესებთ ხალხი და ეს ერთ-ერთი მითითება ხალხის მიერ და აქციებზე გამოსვლა, რომ მესამე პრეზიდენტი გადაიყვანეთ, შედგა და გადაიყვანეს. დიახ, ჩვენ ბოლო პერიოდში მოვისმინეთ სხვადასხვა განცხადება, მათ შორის ერთ-ერთი განცხადება გააკეთა მესამე პრეზიდენტის პირადმა ექიმმა, როდესაც ის საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა გადავადდეს მიხეილ სააკაშვილის პატიმრობა იქიდან გამომდინარე, რომ ის იმყოფება მძიმე მდგომარეობაში, მას შემდეგ რაც 50 დღე შიმშილა, 50 დღეზე მეტი. აი ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ ჩვენ? მაგალითად სხვა ქვეყნების შემთხვევებს თუ გადავხედავთ, არის მსგავსი შემთხვევები, როდესაც პატიმრობის გადავადება ხდება. თუმცა ჩვენ შემთხვევაში ეს რამდენად მოხდება, რამდენად გაქვთ აი ამის მოლოდინი, ამაზე რომ ვისაუბროთ, შემდეგ უკვე სხვა მაგალითებს უნდა გადავხედოთ, რომელიც თუნდაც იგივე პრეზიდენტის პატიმრობასთან დაკავშირებით სხვა ქვეყნებს აქვთ. ამის მოლოდინი მე ნამდვილად არ მაქვს, იმიტომ რომ მე ვთქვი, რომ ჩვენ ვართ მხოლოდ ერთი ადამიანის ხასიათზე და ეს ადამიანი სავარაუდოდ იტყვის უარს, იმიტომ რომ ამ ადამიანს რომ დომებოდა, აქამდეც მოხდებოდა ეს გადავადება და მესამე პრეზიდენტ მისი შიმშილობის საკითხიც არ დადგებოდა. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა ის, რომ ჩვენი პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა, რომ იგი ჩვეულებრივი პატიმარი იყო. მერე მოხდა ზეწოლა საერთაშორისო მეგობრების მხრიდან და რო ჩამოვიდა იგი საფრანგეთიდან, მერე გამოვიდა ძალიან გულისხმიერად და გულისხურით უსმენდით ყველა, რო რას იტყოდა ჩვენი ქალბატონი პრეზიდენტი და თურმე აღმოჩნდა, რომ მესამე პრეზიდენტისთვის ყურადღება უნდა მიექციათ, თურმე საჭირო ყოფილა, რომ გადაეყვანათ იგი ისეთ სავანტყოფოში, სადაც მას მიხედავდნენ, და აი ამ ადამიანებისგან არაფერი არ არის გამორიცხული. შეიძლება იმ წუთში გითხრა, რომ არა, ჩვენ ამას არ გავაკეთებთ, მაგრამ მიიღონ ისეთი ზეწოლა
საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, რომ მათ თქვა, რომ კი ამ ამბავს გავაკეთებთ. აი ასე რომ მე ვთქვა, რომ რისი მოლოდინი მაქვს, ნამდვილად არანაირი მოლოდინები არ გამაჩნია და არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფოში არამდგრადი ხალხი მართავს სახელმწიფოს, მოდი ასე ვიტყვი, და მათი წინადადება თუნდაც ის რომ გვითხრა, რომ ჩვენ აი ამას გავაკეთებთ და ამ ეტაპზე ვთქვათ მოვიქცევით, ასე შეიძლება არ მოიქცნენ, იმიტომ რომ თუნდაც 8 მარტის შეთანხმებაზე ვიფიქროთ, რომ დიდი ამბით გამოვიდა ბატონები ძინა და გითხრა, რომ 8 მარტის შეთანხმება შედგა და გადაგვაგდეს ბოტიშით ჟარგონზე, შემდეგ იყო შარლ მიშელის დოკუმენტაციაზე ჩვენ არა ევროპულმა საქართველომ არ მოვაწერეთ ხელი, მაგრამ მოაწერეს სხვა პარტიებმა და თურმე ესეც უკაცრავად და გაანულეს და ისევ გადაყარეს ხალხი ბოტიშით ჟარგონზე, აქედან გამომდინარე მე ნამდვილად არანაირი მოლოდინები არ გამაჩნია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ არ ვართ სახელმწიფო, ჩვენ მდგავართ მხოლოდ ერთი კაცის მოსაზრებაზე და ეს კაცი რა ხასიათზე გაიგვიწებს, იმაზეა დამოკიდებული ბატონი მესამე პრეზიდენტის პეტიც. დიახ, საზოგადოებაში განიხილება სხვადასხვა ფორმა იმისა, თუ როგორ შეიძლება, სად შეიძლება იყოს მიხეილ სააკაშვილი, იგივე ცოტა ხნის წინ ჩვენ საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, შეიძლება თუ არა რომ მას სასჯელის ვადა გადაუადეს, რაზეც საუბრობდა მისი პირადი ექიმი. აი ამ ყველაფერთან კავშირში მე მახსენდება საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი ნიკოლა სარკოზი, რომელიც დამნაშავედ ცნო საფრანგეთის სამართლომ 2012 წლის საარჩევნო კამპანიის უკანონო დაფინანსებაში და მას ერთი წლის ჩინაპატიმრობა მიუსაჯა. გარდა ამისა, აღსანიშნავია ისიც, რომ ის მანამდე კიდევ ერთ საქმეში ცნეს დამნაშავედ, რომელიც საკასაციო სასამართლოს თანამშრომლის მოსყიდვის მცდელობას ეხებოდა და არც ეს სასჯელი არ მიუღია ნიკოლა სარკოზის, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის გასაჩივრებული. საბოლოო ჯამში მას მიუსაჯა 3-წლიანი პატიმრობა, მათგან 2 იყო პირობითი და ამ საქმის გამო, როგორც უკვე ვთქვი, არ ჩაუსვამთ ის ციხეში, რადგანაც ჩენი არის გასაჩივრებული. დღეს კი ნიკოლა სარკოზი არის შინაპატიმრობაში. აი ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ თქვა, შეიძლება თუ არა რომ მსგავსი მაგალითები საქართველოსზე ვინმემ გადმოიღოს? მე მაგალითად ბოლო დღეების განმავლობაში ამ საკითხზე ხშირად მესმოდა მსჯელობა, იგივე პოლიტიკოსების თუ საზოგადოების სხვა წარმომადგენლების მხრიდან და კიდევ ერთი საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ალბათ აი ამ ყოველფერში არის ის, რომ რამდენად შეგვიძლია ვიყოთ დაუშვათ დარწმუნებულები იმაში, რომ სასამართლო არ იქნება პოლიტიკური. მაკა, ახლა ამ წუთში ისეთი რაღაცა თქვი, რომელიც ძალიან კარგად ვიცით ჩვენც და მოსახლეობამაც, მაგრამ ჩვენ გვაქვს ლაპარაკი სახელმწიფოზე. საფრანგეთი არის შემდგარი სახელმწიფო. მე კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ არა ვართ სახელმწიფო. ჩვენ ვართ ჭაობშის ჩაფრული, სადაც არაფერი არ გაგვაჩნია, და რომელ სასამართლო წყობაზეა ლაპარაკი, რომელ სახელმწიფოზეა ლაპარაკი. კიდევ ერთხელ გავემეორებ, რომ ჩვენ გვევართ ერთი ადამიანის ხუშტურებზე, ბოდიშით ამ გამონათქვამზე და ეს ადამიანი რასაც გადაწყვეტავს, მოხდება ისე. აი ეს ყველაფერი ჩვენ რო გავიაროთ, უნდა ჩამოვყალიბდეთ სახელმწიფოთ, მაგრამ სახელმწიფო არ ვართ. არ არსებობს სახელმწიფო. ამიტომ აქედან გამომდინარე, არც არაფერი არ მოხდება და მხოლოდ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რა მოაფიქრდება ბატონ ბიძინას, რას მიუთითებს მის ქვემშემდგომებს და ისე გადაწყდება ეს ყველაფერი. რეალურად რაღაცის მოლოდინი რო გაქვს და რაღაცის იმედი რო გაქვს, უნდა სახელმწიფოში ცხოვრობდე. ჩვენ სახელმწიფოში არ ცხოვრობთ. არ არსებობს სახელმწიფო. ეს არის მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც ემხრობიან იმ ადამიანს, რომელ ადამიანსაც სჯერათ და ესეთი ადამიანია ბიძინა ივანიშვილი, მისი ქვეშემდგომები არაფერს არ დგავენ, ნაბიჯსაც კი არ დგავენ, თუნდაც ღარიბაშვილი ავიღოთ, თუნდაც კუჭავა ავიღოთ, თუნდაც კობახიძე ავიღოთ, ეს ადამიანები თავისი აზროვნებით არაფერს არ აზროვნებენ, მხოლოდ და მხოლოდ დამოკიდებული არიან იმაზე, თუ ბატონი ბიძინა რას ეტყვის, რას უბრძანებს, ასე კეთდება ყველაფერი და აქედან გამომდინარე ის რეალობა, რაც გვაქვს ჩვენ არის ეს, რომ არ ვართ სახელმწიფო, ამიტომ
სრული გაუგებრობა და кошмари ხდება მთლიანად სახელმწიფოში და მე ვიცი რომ აი ეს რომ შინაპატიმრობა მიუსაჯონ, რაღაცა გადავადება გაუკეთო, კიდევ ერთხელ მე მეორე მხოლოდ და მხოლოდ არის ერთ ადამიანზე დამოკიდებული, ის ადამიანი რასაც ბრძანებს, მოხდება ის. დიახ, საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლაზე საუბრობდით ცოტა ხნის წინ, როდესაც ხელისუფლების გადაწყვეტილებების შესახებ გააკეთეთ კომენტარი. საინტერესოა, როგორი იქნება დამოკიდებულება ზოგადად პროცესების მიმართ ოპოზიციის, ანუ ადგილობრივ თემაზე საუბრობთ, როდესაც დაუშვოთ გასაგებია საერთაშორისო იგივე ჩვენი დასავლელი მეგობრების მიდგომები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, თუმცა მნიშვნელოვანი ასევე რა იქნება საქართველოში. რა საპირებს ოპოზიცია, რა არის თქვენი მოლოდინი და რა არის თქვენი გეგმები? ოპოზიცია აპირებს იმას, რომ დაიწყოს გამოსვლები, ოპოზიციამ უნდა დააპიროს ის, რომ ვიყვიროთ იმაზე, რომ 70,000 ბავშვი შიმშილობს საქართველოში. ოპოზიციამ უნდა ილაპარაკოს იმაზე, რომ ჩატარდეს აუცილებლად რიგგარეშე არჩევნები, იმიტომ რომ ყველამ ერთად აღიარა, რომ არჩევნები მოგვპარეს და მახსენდება ხოლმე ფილმი შობა, რომ მოიპარა გრინჩმა, აი ასე მოგვპარეს არჩევნები და ამ ყველაფერს დაბრუნება უნდა. მაგრამ რატომღაც ქართული ოცნება ძალიან ჭკვიანი გამოდგა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ აი ამ სიტუაციაში შიმშილი, გაზდილი ფასები, გაუფასურებული ლარი, ყველაფერი გადაფარა ერთი ადამიანისზე ფიქრმა იმაზე, რომ მესამე პრეზიდენტი არ მოკლათ, არ მოეკლათ და ესენი მიზანშეწონილად აკეთებდნენ ამ ყველაფერს, რომ ხალხს არეფიქრა ის, რომ შიმშილია, არეფიქრა ის, რომ გაზი გაძვირდა, არეფიქრათ ის, რომ ლარი გაუფასურდა და აი ამ ეტაპზე მათ გადაფარეს ეს ყველაფერი, მაგრამ არა, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ დასაბრუნებელი გვაქვს წესიერი არჩევნები, ის, რომ ბავშვები შიმშილობენ, ის, რომ სოციალურად დაუცველები უკვე ძალიან ბევრი ყავს სახელმწიფოში, ის რომ ყველაფერი გაძვირდა და ლარი უკვე მალი ალბათ კუპონსაც გაუფართოვდება და კუპონის ფასიც აღარ იქნება და აი აქედან გამომდინარე ჩვენ ევროპული საქართველო და არამარტო ევროპული საქართველო კოალიციური ოპოზიციური პარტია დაჯდება სამომავლო გეგმებს დასახავს და აუცილებლად ამ ყველაფერს შევახსენებთ ქართულ ოცნებას. დიახ, პირველ ეტაპზე ის რაც ოპოზიციის მოთხოვნა იყო, გახლდათ ის რომ სასწრაფოდ გადაეყვანათ მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში, ანუ ამბობთ რომ მას შემდეგ რაც ეს პრობლემა არის მოგვარებული, დროა რომ მიეხედოს იმ პრობლემებს, რომელიც ზოგადად საზოგადოებას ძალიან აწუხებს და ეს არის ცოტა ხნის წინ თქვენ ახსენეთ ჩიმშილი, დიახ, ნამდვილად ეკონომიკურ მდგომარეობას, როდესაც ჩვენს ეთერში შესაბამისი სფეროს ექსპერტები აფასებენ, ისინი სულ უფრო და უფრო ცუდ პროგნოზს ვარაუდობენ, რა იქნება, რა შეიძლება, არ ვიცი, თუმცა აღსანიშნავია ის, რომ დღეს თავრობის მეთაურმა გააკეთა სხვადასხვა განცხადება, იგივე თუნდაც სოციალურად დაუცველებთან დაკავშირებით გაკეთდა განცხადებები, გარდა ამისა სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი როგორ ფიქრობთ, აი რატომ გაკეთდა ეს განცხადებები? მე ერთი კონკრეტული განცხადების შეფასება დამჭირდება თქვენგან. ჯერ აი ამაზე რომ ვისაუბროთ, ცდილობს როგორ ფიქრობთ ხელისუფლება, რომ ყურადღება ამ შემთხვევაში სხვა თემაზე გადაიტანოს? თქვენ ამბობდით, რომ აი იმ ეკონომიკური კრიზისის ფონზე, რომელიც ქვეყანაში იყო, ხელისუფლება ცდილობდა, რომ ყურადღება გადაეტანა მიხეილ სააკაშვილს. ახლა რა ხდება, რა შეიცვალა დღეს, როდესაც მთელი რიგი საკითხებზე ისაუბრა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა? პრემიერის საუბარზე ხო საერთოდ ლაპარაკი მეტია, ისინი ყოველთვის ცდილობენ და ფიქრობენ იმაზე და ისაუბრონ იმაზე ხალხის ყურადღება როგორ გადაიტანონ, თუნდაც იმიტომ რომ პანდემია აღარავის ახსოვდეს და იცით რა სიტუაცია მაგალითად გორში, შიდა გარდში, რა ვიცი, ორი მიცვალებული ყავს კოვიდით და ძალიან სამწუხაროა, ახალგაზრდა ხალხი გამოაკლდნენ და მე მინდა ყველას ოჯახს მიუსამძიმრო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი დანაკარგი. Ну, არ ვიცი, პირველ რიგში
სახელმწიფო უნაფიქრობდეს იმას, რომ ებრძოლოს პანდემიას, მაგრამ გამოდის და ფიქრობს ისე, რომ არავინ არაფერს არ ებრძვის. მე ასე ვარ, აი მე როგორც ხა ჩაულებრივი რიგითი მოქალაქე ძალიან დაუცველი ვარ, იმიტომ ვარ დაუცველი, რომ ვერ ვიგებ და ვერ ვგძრობ იმას, რომ სახელმწიფო ჩემზე რამით ფიქრობს. მათი სიტყვები არის მხოლოდ მხოლოდ სიტყვებად რჩება. ისინი არაფრის გამკეთებლები არ არიან, არაფერს არ გააკეთებენ მაკა, მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობენ, როგორ გადაიტანონ მოსახლეობის ყურადღებას სხვა ასპექტზე, რომ თითქოს და ეს თავისი უკან დაწადგმული ნაბიჯი რაღაცით გადაფარონ და აი ამაზეა საუბარი. თუნდაც გავიხსენებ რამოდენიმე თვის წინ მომხდარ ფაქტს ერთ-ერთ ავანტყოფოში, როდესაც მისულები იყვნენ ადამიანები და უნდა აცრილიყვნენ გრიპის ვირუსზე და თან გამოგვიცხადეს, რომ ძალიან ცოტაა ჩამოსულიო და თან ფასიანიაო და ხალხმა გადაწყვიტა, რომ ის თანხა გადაეხადა და მისულიყვნენ და აცრილიყვნენ, აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდ აფიორასთან ჰქონდა საქმე. ეხლა ხაზს გაუსვათ, რომ ეს იყო სეზონური გრიპის ვაქცინა, რომელიც C ვიტამინით ჩაანაცვლეს. კი, და ამ დროს აღმოჩნდა, რომ C ვიტამინი გაუკეთეს და გაიქცა ექიმით და საერთოდ დღემდე არ ვეცით რა ბედი ეწია ამ ხალხს და თვითონ დაისაჯა თუ არა ვინმე. საერთოდ ამაზე აღარავინ ლაპარაკობს. თუ ნახეთ, მე მაგალითად არ მინახია და ვადევნებდი თვალყურს, გააშუქეს ტელევიზიებმა და არც იმედზე არ გასულა და არც რუსთავიორზე, მინდა ეს აღნიშნო, მხოლოდ გააშუქეს აი რომ ეძახიან ოპოზიციურ ჟურნალისტებს და როდევნიან, კი, როდევნიან ასეთ ტელევიზიებს, მხოლოდ იმათ მაგააშუქეს და ვეცებე აი ძალიან ბევრი ფეისბუქზე, ინტერნეტ სივრცეში რაღაცა გადავახვიე, ტელევიზიები გადმოვახვიე და აღმოჩნდა, რომ საერთოდ პასუხი ამ საქმეზე არავინ აგო და დასჯილიც არავინ არ არის. აქედან გამომდინარე, მე როგორც რიგითი მოქალაქე მივდივარ, უნდობლობას მიჩენს ის ფაქტი, რომ იცი რა, რუავიც რა, ცრიან იმით რაც არის. თუ რაღაცა მახინაციას ვიკეთებენ, რაღაცას აი ეს უნდობლობა მარტო მე კი არა მაქვს. საერთოდ ყველას უკვე ასია, მოქალაქეები ასი არიან და ფაქტია ის, რომ ღარიბაშვილის სიტყვასაც უკვე აღარავინ აღარ უსმენს და მხოლოდ და მხოლოდ არის ის, რომ აი ეს დიდი რაღაცა ფაქტი გადაფარონ იმით, რომ კიდე ვიმეორებ, ბავშვების შიმშილი არის გაუფასურება და საერთოდ ჭაობში ჩაძირული სახელმწიფო აღარავის ახსოვდეს. დიახ, კიდევ ერთი განცხადება, ამაზე ჩვენ ეთერს გარეთ ვისაუბრეთ, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ეთერშიც. მე მგონი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში, ეს არის ონლაინ კაზინოების პრობლემა, რომელთან დაკავშირებით ასევე გააკეთა პრემიერმა განცხადება, რომ პირველ ეტაპზე ციტირებ, ფიქრობთ გაიზარდოს გადასახადები, აიკრძალოს რეკლამა და 25 წლამდე ავწიოთ ბარიერი და მეორე ეტაპზე საერთოდ უნდა აიკრძალოს ონლაინ კაზინოებიო, ესეთი განცხადება გააკეთა. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ჩვენ ვისაუბრეთ ეთერს გარეთ, მე ვიცი თქვენ რასაც ფიქრობთ, თუმცა საინტერესო იქნება ალბათ მაყურებლებისთვისაც. ონლაინ კაზინოები ძალიან მე მგონი დადიოდნენ ქალბატონები და აგროვებდნენ ხელმოწერებს, რომ ეს კაზინოები აკრძალულიყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გაუბედურდა საქართველოში, ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ თავი მოიკლა იმის გამო, რომ კაზინოებით მათვალები დაედო, ოჯახის წევრების ვეღარ უყურებდნენ თვალებში და მათი ერთადერთი ნაბიჯი იყო ის, რომ თვითმკვლელობით დაემთავრებინათ სიცოცხლე, იმიტომ რომ გამოსავალს ვერ აპოულობდნენ. რა თქმა უნდა, უნდა აიკრძალოს, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არის სახელმწიფოები, თუნდაც თურქეთი, თქვენ აღნიშნეთ ისრაელისაც აკრძალულია ონლაინ კაზინოები, აიკრძალოს ეს კაზინოები, მაგრამ არის სახელმწიფოები, სადაც არის ადგილები, შეუძლია მივიდნენ ადამიანები, გაერთონ, ითამაშონ და მათი ის თანხა დახარჯონ სადაც უნდათ, მაგრამ აქამდე რომ მივიდეთ, ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ და სახელმწიფო უნდა გქონდეს, რომ ასეთი რაღაცა გაკეთდეს და როდესაც სახელმწიფო არა გაქვს და კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენ სახელმწიფოში არ ვცხოვრობთ, რა თქმა უნდა ამ ეტაპზე ჯობია, რომ აიკრძალოს. მე იმასაც ვიძახი, რომ ეს არის ვიღაცის ბიზნესი და აი ესე ცოტა უხეშად ჩარევა გამოსდის ბიზნესში, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩემი აზრია, რომ ონლაინ კაზინოები უნდა აიკრძალოს, იმიტომ რომ გადავარჩინოთ
კიდე ჩვენი შვილების, ჩვენი ძმების და თუნდაც ძალიან ბევრი მანდილოსანი ვიცი, ვინც თამაშობს იმათი ოჯახები. ეხლა თქვენ საუბრობთ ცოტა ხნის წინ ეკონომიკურ კრიზისზე. ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ქვეყანაში საგანგაშოდ პოპულარული გახდა ონლაინ კაზინოები, ონლაინ თამაშები, ხომ არ ფიქრობთ, რომ სწორედ ეს არის? რა თქმა უნდა, იცით რა არის? მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ამ თამაშებზე დამოკიდებული და როცა ის ადამიანი მიხვდება, რომ ვერ შევა, ვერ ითამაშებს, ვერ გააკეთებს და მის ოჯახსაც წაადგება ეს თანხა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თანხას ხარჯავენ ამ კაზინოში, ონლაინ თამაშებში და რა ვიცი, ალბათ კი, ძალიან ცუდი იქნება იმ ადამიანებისთვის, ვინც მუშაობენ იქ, ძალიან რთულია. შეიძლება ეს ადამიანები უმუშევრები დარჩნენ მათი ოჯახებისაც მისმის, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ კარგი ნაბიჯია, ერთადერთი რაც მომეწონა ის ნაბიჯი ღარიბაშვილისა, რომ აიკრძალოს ონლაინ კაზინოები. მადლობა მინდა გითხრათ, ქალბატონო ეთერ, ჩვენ ძალიან დიდი ხანია არ გვსტუმრობდით და ამიტომ როგორც ჩანს სასაუბრო თემა ბევრი დაგვიგროვდა. მადლობა იმისათვის, რომ მოგწანდით და იღებდით გადაცემაში მონაწილეობა. შემთხვევით მართლა საინტერესოა, რას იძავს, რა იქნება შემდგომი ნაბიჯები ოპოზიციის ამ შემთხვევაში, თუნდაც იგივე ეკონომიკურ კრიზისთან დაკავშირებით გაქვთ, როგორც ხვდებით თქვენი მოსაზრებები და ნახოთ რა იქნება, როგორ განვითარდება მოვლენები. მე კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. ნახოთ. მადლობა თქვენ და თქვენ.